ეკოლოგიური სამართლის ცენტრი პროკურატურას მიმართავს მერის მიერ იპოდრომზე ხეების გაჩეხვას, ეკოლოგები სისხლის სამართლის დანაშაულის კვალიფიკაციას აძლევენ და დანაშავეების დასჯას ითხოვენ. ცენტრის ინფორმაციით მერის ქმედება კონსტიტუციას, სისხლის სამართლის კოდექსს, პარლამენტისა და საკრებულოს გადაწყვეტილებებს ეწინააღმდეგება. ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით იპოდრომზე ხეების გაჩეხვა შპც ინვესტ კაპიტალის ტერიტორიაზე მესაკუთრეებთან შეუთანხმებლად განხორციელდა. მაისურებით გაამწვანე შენი ქვეყანა, გაჩეხეს ასობით ძირი წიწოვანი ნაწილი. ეს არის ყოველად გაუგონარი ფაქტი. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაულის 303 მუხლით გათვალისწინებული ქმედება, რომლითაც სამწლიანი თავისუფლების აღკვეთა გათვალისწინებული. ესე იგი, უნებართოდ საკუთრების უფლების შელახვით, სარეკრეაციო ზონის განადგურებით ჩაიდინეს ძალზე დიდი დანაშაული.